მე მაინტერესებს ამ საქმესთან დაკავშირებით თქვენი პოზიცია. ძალიან რთულია მე თვითონ ბიჭის მამოვარ ეგეთი ფაქტი, არ ვიცი ხნამ ყველაფერზე. ალბათ არ არსებობს ეს ადამიანი, ვისაც ეს კულტან არ მიქონდეს, მაგრამ მოდი მერც დავამატებ, თუ შეიძლება ცოტა სხვა ჭირში წავიყო რა ყველაფერს. ბუნებრივია ხელისუფლება არის პასუხისმგებელი ბევრ რაღაცაზე, თუნდაც იმაზე, რომ დაზარალებულს აქვს ამდენი კითხვა და ამდენ კითხვაზე პასუხი არ გაიცა. მართალია, მე გუშინ ვიყავი აქციაზე ძალიან ცოტა ხანი. მე მიმართა ბატონზადას როგორც მეგობარს, როგორც ქართველს, მე ვიყავი აქციაზე, იმიტომ რომ თქვენ თუ სკოლი ჩამომერთვია, ვიყავი აქციაზე, იმიტომ რომ გეუბნებით, თუ თქვენ გვერდში არის ბევრი ადამიანი. მაგრამ გეუბნებით, რომ აქციაზე არ მოვიდა უამრავი. ნახევარი საქართველო გამოვიდოდა, რომ არ დაგვენახა ჩვენ ის პოლიტიკური ფიგურები, რომლებიც ცდილობენ ყველაფერი გადაიყვანონ. თუ შეიძლება ბატონზე ყველა შეეძლო მოსვლა, გამიგეთ. არც ერთი პოლიტიკური არ მოსვლა. თუ შეიძლება მე ვიტყვი ჩემაზე. ჩვენ არავის არ მივეცით შესაძლებლობა ამოსულიყოს სცენაზე. ამოსვლა სხვა არის და შემდეგ წილი სხვა არის. ცოტა რთული და სანახაობა. ბატონებო, ხო, მოდით ერთმანეთს. ჩვენთვის ჩემ მეგობარს. მოდესალ ნანუკა ჟორჟოლიანი საუბრობს ვიღაცის პლენობაზე. გადავიდეთ ამ ეთერს, ძალიან ძიმე ეთერს რაღაც გადაიყვანა ნაცნობურ მოძრაობას. აქვე გადაიყვანა, მე მათქვევინა. არა, უკაცრავად რა. ეს საქმე მივა ბოლომდე. ეს არისო არც ნაციონალური მოძრაობის, არც ეს არისო ნაციონალური მოძრაობის, მაგრამ მე შემდეგ ისე გახდა, რომ მათ დაიბარეს თავიანთი. არც ერთი პოლიტიკური პარტიის აქცია არ იყო. მათქვევინა. ეს იყო, ეს იყო. მათქვევინა. არ მაჯობა ბეთქო საუბარში. მათქვევინა. მაგრამ ეს შეასრულებს ბაპურებელს და პატივიცეთ ბატონ ზაზას. ძალიან საზოგადოების ამ რეჟიმში ნუ გადავიტანთ ეს. ვიღა რომელი საზოგადო მოვალე გამოვიდა? ხალბატონი ნანაკოჟო ლიანი საზოგადო მოვაწე, რომელიც პირდაპირ იყო ერეკლე კოდუასლავნო, რომელიც ყველაზე მეტი კლანობები ჩაიდნეს. ეგრე არ შეიძლება. მეგეთ გული გკივა. ნანუკა გამოვიდა, თქვა თავისი პოზიცია. ნანუკა არ არის პოლიტიკოსი, რომელი პარტიის ჟურნალისტი თავისი პოზიციაა. ყველა ნაციონალურ მოძრაობდა, ვინც იყო ყველა იყო მოსული აქციაზე. მე მინდა იმ აქციაზე ბატონო ვახტანგ დავასრულებ თუ შეიძლება. იმ აქციაზე ნუ გადავიდანთ ამ ჭრილში. იმ აქციაზე მოვიდოდით ერთმანეთით. ჩემნაირი ჩეულებრივი რაც მოხდა გუშინ რა. ბატონო ზიად ძალიან ამიტომ შევასაცვაზე მე ამიტომ შევასაცვაზე შევატყვა არ ვარ იქ იყო ბევრი ჩემი მეგობარი ბევრი ფილისელი ჩეულებრივი ადამიანი როგორც კი გამოვიდა ნაციონალ მოძრაობის ადამიანები დავიდახეთ ჩვენ მიუბრუნდით იმიტომ რომ არ გვინდა ეგეთ ბინძურაღი ჩვენ გვინდა რომ ჩვენ გადო სიმართლე იყოს უსინდისო ხარ ახლა ვერ გავიგე უსინდისო ადამიანი ხო უსინდისო ადამიანი ხარ უსინდისო ადამიანი ხარ მაგაზე მე დავილაპარაკო ვინ არის ხო მე ზო დეპისტი ბატონო ვახტანგი არა ერთი წამით ერთი წამით ადამიანი რომელიც თქვენ ახსენეთ არ არის პოლიტიკოსი, ის არის ჟურნალისტი, გამოვიდა იმ აქციაზე. იქ იდგა ბატონი ზაზა, როგორც აღნიშნა ზვიადმა, არც ერთი პოლიტიკოსი არასულა იქ, არ პოლიტიკური პარტიები არ იყვნენ სცენაზე, არ გამოსულან სიტყვით. ქვევით შესაძლოა იდგნენ, მაგრამ იქ არ გამოსულან სიტყვით და ეს აქციის ორგანიზატორების ასეთი გადაწყვეტილება იყო. ჩვენ ძალიან ძიმე თემაზე ვსაუბრობთ. მე არ მინდა რომ მე კი ახლავე უბრალოდ მე არ მინდა რომ ეს გადავიდეს რაღაც პოლიტიკურ იმაში პარტიულ რაღაც აკითხებში. გადავიდეს იმიტომ ვიძახი. დიახ. მე მინდა რომ თქვენ თქვა თქვენი პოზიცია ამ საქმესთან დაკავშირებით. აგზის ადამიანი რომელსაც მოუკლეს შვილი, რომელიც ამბობს რომ ეძებს სამართლიანობას და გავიდა ქუჩაში. მე მინდა სწორედ ამაზე გავაკეთოთ აქცენტი. ეს ძალიან ძიმე თემაა და გთხოვთ რომ აი ამ კამაჩში ნუ გადავიყვანთ ამ ყველაფერს. მე პირადად როგორც ერთ-ერთ მოქალაქეს მაქვს ეჭვი ნამდვილად რომ ამ გამოძიებასთან აფარებენ ხელს ვიღაცას. ეს ეჭვი აქვს თითქოს ნახევარს ძალიან ბევრ ადამიანს, ვისაც ოდნავ მაინც რაღაცა აქვს ნანახი. ამიტომ ხელისუფლების პირდაპირ ვიძახი არის ბრალეულობა. თან აქ ისევ გინდა არ გინდა მაგით ვიდის რომ არის საუბარი იმ ადამიანზე, სუბელიანი როგორც სხვა გვარი, რომელიც ვიცით რომ თავის დროზე მის მიერ დაპატიმრებული ადამიანზე ხუთი არის პოლიტპატიმარი. ანუ არ მიკვირს მე ეს ადამიანს რომ ჩაედინა ვიღაცაზე ხელის დაფარება, რაღაც უკანონობა, რაღაც ასე შემდეგ. აქედან გამომდინარე გახარიამ ძალიან დიდი აქცია გამოვიდა 15 წუთი მოლაპარაკების შედეგად ყველა დაამშვიდა. ანუ შესაძლებელია რომ ადამიანმა დაელაპარაკოს მეორე მხარეს, თუნდაც დაზარალებულს ისე რომ ამდენი რაღაც არ მოყვეს, ქუჩაში გამოსასვლელი არ ქონდეს. მე ყოველთვის დაუდგები ბატონ ზაზას გვერდში, ყოველთვის გავალ ქუჩაში, სანამ მართლაც არ იტყვის თამამად
დაზარალებული ადამიანო, ჩემი შვილის პლანობასთან დაკავშირებით მე აღარ მაქვს კითხვები და ყველა ადამიანი დაისაჯა, ვინც რაიმე დანაშაული ჩაიდირა. მაგრამ კიდევ მაქვს თხოვნა. მთელი საქართველო დაგედგება, თუ შეეცდებით მაქსიმალურად ის ადამიანები ჩამოვიშოროთ, ვინც ჩამოსაშორებელი. ეს არის ჩემი ადამიანური ქართული კაცური თხოვნა, ეგ იქნება ყველაზე მთავარი. თორე ხელისუფლებას რა დანაშაულია დაახლოებით ეჭვირაც მაქვს ახლა. ხვდები რომ არის ბევრი კითხვის ნიშანი და ვიღაცები ხელსაფარები. სუბელიანი იქნება თუ ვინც იქნება ის ადამიანი, თუ დადასტურდა მისი ბრალეულობა, რაც არ ის ადამიანი უმკაცესად უნდა დაისაჯოს. ამიტომ ჩემ შვილს ვიცავ და ამიტომ ყველას შვილს ვიცავ, რომ ხვალდაზე გიგივი არ გამეორდეს. რა შეიძლება ახლა ბევრჯერ ახსენეს გირგვლიანთან პარალელის გავლებას, რა მე ვერ ვავლებ, იმიტომ რომ გირგვლიანი პირდაპირ ხელისუფლება მოკლა, აქ მოხდა საშინელი მკვლელობა ორ დაჯგუფებას შორის, მაგრამ ხედავთ რომ გამოძიების პერიოდში ვიღაცა დაჯგუფება თქვენ ახაც და თქვენ ახაც რა როგორ ადგილობთ იყო დაჯგუფება? დათო სარალიძე იყო დაჯგუფება? ორ ჯგუფს შორის მოხდა ჯგუფი, რას დაბარავ? შენ აღო ზერბეთი გვარმოზე და ვერ გავა ახალაფს არგეული არ მივიდა, შენ შემოგვიდი რა. დათო და შემდეგ ლაშა. ძალიან გთხოვთ. ძალიან გთხოვთ, ძალიან ძიმე თემაა. მორალს გაექცა ეს ადამიანი ბატონოვა. უკაცრავად, ყველანაირ მორალს გაცდა ეს ადამიანი. ჩვენ თქვენ დაჯგუფება და არა ჯგუფიო. დაჯგუფება თქვენი ტიტოვანი ვიცი, მე და თქვენი მხედრიონი ვიცი, ვე. დაჯგუფება არ იყო ესენი ბავშვები იყვნენ, რომელიც სკოლაში სწავლობდნენ და რაღს თამაშობდნენ. ხოდა მაგალითად ორი ჯგუფი შორის ბატონოვა ხო? კარგი, ძალიან მნიშვნელოვანია ერთი მიკროფონი და თუშე. მიკროფონში. კარგი, ბატონოვანი, არალელი ზავლება არ შეიძლება თორე. მოხდა ორი ციფრა სიტყვა დაჯგუფება შეიძლება მართლაც ერთ რაღაცას ვიტყვის ვია. სიტყვა დაჯგუფება მართლაც სამეგობრო თუ სხვა ერთად დაგვარ. კარგად არჟღებს, მაგრამ არამგონია ირაკლის სხვა დატვირთვით ერთვა, იმიტომ რომ ხედავ რომ ის შედის ბატონის ზაზას მდგომარეობაში. მოდით აი სიტყვებზე აღარ გვიგა. ზაზა სარალიძემ თუ შეიძლება ორი წუთით თუ შეიძლება ვადროთ. ზაზა სარალიძემ და ჩვენ საორგანიზაციო ჯგუფმა, სადაც საორგანიზაციო ჯგუფში ამ შემთხვევაში გულისხმობ არ შედის პოლიტიკური პარტიები, საორგანიზაციო ჯგუფი ძირითადად არის სამართალდამცავთა რეფორმირების ცენტრი და მისი წევრები და უფლებადამცველი ორგანიზაცია. მივიღეთ გადაწყვეტილება და ზაზას ამ გადაწყვეტილებას ჩვენ მივესალმეთ ტაშით, რომ და მივიღეთ ეს გადაწყვეტილება, რომ აღნიშნულ აქციაზე არ სიტყვით გამომცხელთა შორის არ ყოფილიყო პოლიტიკოსები, იმიტომ რომ ასეთ მორალად გაქცეულ ადამიანებს არ ქონოდა მანიპულაციის შესაძლებლობები. თუმცა ჩვენ ვერავის ვერ აუკრძალავთ აღნიშნულ აქციაზე მოვიდეს და დადგეს როგორც რიგითი მოქალაქე. ჩვენ იქ ვისურვებდით დამდგარიყო ხელისუფლების როგორც აღმასრულებელი, ასევე საკანონმდებლო თუ არაფორმალური წევრები, მართველები და ასე შემდეგ. ნებისმიერი ბერა, ნებისმიერი ადამიანისთვის ღია იყო. ბერას იმიტომ ბერას შემთხვევით არ მიხსენებია. სრულიად საკმარისია ბერას ერთი რეპი იმისთვის, რომ სიმართლე დადგინდეს ამ საქმეზე, ხო? ნებისმიერი ადამიანისთვის ღია იყო ჩვენი ის მოედანი, სადაც 10000-ობით ადამიანი, 10000 ადამიანი ნამდვილად იდგა. ასე რომ ნებისმიერ ადამიანს შემდეგ აქციაზე შეუძლია ასევე მოვიდეს. ნებისმიერ ადამიანს შეუძლია იქ დადგეს. მათ შორის მე ძალიან მეწყინა როგორც მინიმუმ პარლამენტის ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტი მაინც რო არისო იქ. და ჩვენ მივიღეთ მოვისმინეთ რომ ქალბატონი სოფიო მზად არის რომ შეხვდეს ჩვენ და მიიღოს ჩვენგან ასე თქვა ინფორმაცია და მინდა დავაზუსტოთ. მოკლედ თუ შეიძლება მე მინდა ბატონ ზაზას მივცე ამაზე სიტყვა, თუ კი რაიმეს თქმა სურს და აი ამ კონტექსტს იქნება აი ამ სტუდიაში ახლა დაუსვათ წერტილი. იმიტომ რომ მინდა რომ ვისაუბროთ საქმესთან დაკავშირებით. ნახე ძალიან მძიმე რაღაც ხდება. გუშინ აქციაზე იდგნენ მშობლები, რომელთაც მოუკლეს შვილები. მათი ნაწილი დღეს სტუდიაშია. მე ვფიქრობ რომ ეს არის ყველაზე ძიმე რამ, რაზეც ახლა ჩვენ საუბარი გვიწევს და მინდა რომ სწორად იყოს ეს აქცენტები დასმული. დაამთავრეთ თქვენი აზრი ამ თემაზე ზუიად. შემდეგ ბატონ ზაზას თუ კი რაიმეს მასურს და გადავიდეთ.